ჭალის საჯარო სკოლებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მიერ საინფორმაციო გაკვეთილების ჩატარება დაიწყო. ავადობის აქტიური გამოვლენის მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში გასულ წელს სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდათ მოსწავლეებს აჭარის სკოლების პირველიდან 8 კლასის ჩათვლით. კვლევის შედეგების ანალიზმა გამოავლინა, რომ მოსწავლეთა უმრავლესობას აღენიშნებოდა სკოლიოზი და თვალის დაავადებები. შედეგების შესაბამისად მომზადდა რეკომენდაციები, რომლებიც გათვალისწინებული იქნება განათლების სამინისტროს მიერ. კერძოდ კი სასწავლო ინვენტარის შეძენისას მოსწავლეთა ასაკის გათვალისწინება მოხდება. ფერმის წალით როგორ უნდა ვიკითხოთ, რომ თვალები არ დაგვიზიანდეს და როგორ უნდა ვიჯდეთ კითხვის დროს, რომ სკოლიოზი მიწოდებული დაავადება არ დაგონათ? გაგვეცელზე მე მივხვდი, რომ როგორ უნდა მოვიქცე ჩვენ თვალზე და როგორ უნდა მივხედო ჩვენ ჯანმრთელობას. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მიერ ცხოვრების ჩანსაღი წესის ხელშეწყობის კომპონენტის ფარგლებში აჭარის სკოლებში ტარდება ლექცია შეხვედრები და საფუძველს წარმოადგენს ის, რომ გასულ წელს განხორციელებული ავადობის აქტიური გამოვლენის პროგრამის ფარგლებში მიღებული შედეგების გათვალისწინებით მიზანშეწონილად ჩაითვალა მოსწავლეთათვის გარკვეული თემატიკის ირგვლივ, პრიორიტეტული საკითხების ირგვლივ მასალის მიწოდებას.